ხან მოკლედ ვემზადები 11 ივნისისთვის და ნუ ეს უკვე მეორე ჯერ ხდება ჩემს ცხოვრებაში რომ ვარ ოქროს ტალღაზე წარდგენილი უკვე ამ შემთხვევაში ორის ჩემი საავტორო სიმღერით თან ყველაზე მეტად ეს მახარებს ხოლმე რომ ანუ პირველ შემთხვევაში ჩემო გოგონათი ვიყავი წარდგენილი და ეხლა უკვე დაემატა ორი ისევ ჩემი საავტორო სიმღერები კუნძულს და თოლია ორივე რაღაცნაირად ისეთ საზაფხულო სიმღერა თუმცა განსხვავდება რა ერთმანეთისგან ძალიან იმიტომ რომ ნუ ერთი არის როგორ გითხრა ესე აღწერ ხოლმე რა ერთი არის რაღაცნაირად რომანტიკული ისეთი აი საყვარელ ადამიანთან ერთად რომ მოუსმენ და ხო ხტებიც რაღაც სასმელს მოწრუპავ და აი პლაჟზე და რაღაც სანაპიროზე ეგეთ ვარიანტი და მეორე რაღაცნაირად თოლია გამოვიდა ახალი ვერსია არის თოლიასი რომელიც ადრე დავწერე სიმღერა თუმცა ეს ვერსია გამოვიდა უფრო დრაივიანი და ეს სიცოცხლით სავსე და რაღაცნაირი ზაფხულს რომ მოგანდომებს და იქ თოლიას ჰაერში მოფარფატეს და ასე შემდეგ ძაზე თოლია მზის ხივებს გამოხოლია მისგან შორია ისე დაემთხვა რომ ეს სამივე სიმღერა პრინციპში ჩემო გოგონაც თოლიაც და კუნძულს მაიკოზე არის დაწერილი ის იყო ინსპირაცია და რაღაცნაირად ეს სამივე სიმღერა და კლიპიც სამივე კლიპი ამაზე მაქვს გადაღებული ამ სიმღერებზე სწორედ ეძღვნება მაიკოს და რაღაცნაირად ხო რა სიყვარულით არის გაჟღენთილი და საბოლოო ჯამში ყველაზე მეტად მაინც ისმიხარია რომ არის ჩემივე საავტორო სიმღერები ან მუსიკაც და ტექსტიც ჩემია და ყველაზე მეტად ალბათ ეს მახარებს მე პირადად. მე მგონია რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის და ვაფასებ ძალიან იმიტომ რომ არის ერთგვარი ძალიან დიდი мотиваცია არის თითოეული არტისტისთვის საქართველოში იმიტომ რომ მიცი რომ შრომობ, ანუ რეალურად აბარებ შენს პროექტს, შენს ნამუშევარს, ტრიალებს ეს რადიოში, ისმენს ხალხი, ისმენს მსმენელი, ნახულობს საზოგადოება, იგივე კლიპს და ასე შემდეგ თქვენი მეშვეობით და საბოლოო ჯამში იცი რომ შეიძლება დადოს კიდე უფრო მეტი შედეგი და რომელიმე ნომინაციასაც გამოკრა ხელი წლის ბოლოს. თოლია და მე და შენ თოლია და მე და შენ ჩემთვის თავი არის ის რომ ვაკეთო ჩემი საქმე და თუ რა თქმა უნდა იქნება ნომინაციას და აუცილებლად იქნება იმიტომ რომ რაღაცას დავწერ ისეც რომელიც ესე ვთქვა წყალებში და გაარტყამს ეს რა არის იმდენად რომ ეს არის ჩემთვის უფრო მეტად საავტორო ნამუშევრები რა თქმა უნდა და ანუ პროექტიც იმდენად საავტორო არის და იმდენად რაღაც უფრო პირადული არის რომ რა თქმა უნდა გათვლა არ გამიკეთებია ამ სამ კლიპში იმაზე რომ აი მაინც და მაინც ყოფილიყო ძალიან პოპულარული საზოგადოებისთვის მიწოდება არა უფრო იყო პირადად ჩემგან გამომდინარე ეს სამივე კლიპი ესე რომ ვთქვათ, ანუ არც ერთ შემთხვევაში არ მიმუშავია აუდიტორიაზე რა, აი პირდაპირ ხდები, წამოვიდა პირდაპირადად ჩემგან და შესაბამისად ვინც მიიღო, შემდეგ უკვე ეს გრძნობა, ეს პროექტი და ეს ნამუშევარი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ყველას, თუმცა მე არ გამიკეთებია მასშტაბური გათვლა ამ სიმღერებზე და არც ამ კლიპებზე. თუმცა ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ გამოვრიცხავ, მაგრამ რომც არა, დიდად არც მეწყინება, იმიტომ რომ ყაყოფილი დავრჩები მხოლოდ იმითაც, რომ ჩემი სიმღერები წარდგენილი არის ოქროს ტალღაზე და რა თქმა უნდა იკრიბება ძალიან ნიჭიერი საზოგადოება, ყველას უსურვებ წარმატებებს, ყველა არტისტს და აქვე გამოყოფ იმას, რომ ამ შემთხვევაში მამა ჩემი ცდილობს მონაწილეობას ოქროს ტალღაზე თავისი ძალიან ლამაზი სიმღერით. რომელიც ასევე ძალიან პოპულარული არის ხმათაშორის რადიო სივრცეში და ამ შემდეგ და ალბათ ყველაზე მეტად მას გულ შემატკივრო პირველი ის არის თან ძალიან აქტიურად ესე ვთქვათ ახდენს დემონსტრირებას ამ თავის სიმღერის და ყოველდღე ნუ რაღაც Facebook გვერდებს და ამ შემდეგ სოციალურ ქსელში სულ ცდილობს რომ
Хвам я нос мис сменел здар, а гас наира другор тути укор беури хма аукс мис симгера, ше сама мисад аргам урис хавра ромели ме номинација с ам симгера мет мис ма симгера м гам украс хели дар а гас наира цар мате були гахтес ам саут оро ам баше. Чеми уб мис куче биден ромал хедав цас. Вавилебит морту айван айван сад сурс да висац моцос ჩემი ნამუშევრები იმედი მაქვს რომ ეხლაც შევახსენებ და იქაც კიდე რამოდენიმეჯერ გავაზიარებ რომ ხმა მომცენ რა თქმა უნდა და იმის იმედით რომ რაღაცას ხელი გამოკრათ თუმცა თუ არა და კიდე გითხარი ერთხელ უკვე რა თქმა უნდა არ მეწინება პირი Мерси я умна холдис фактис, но чем саавторо симгреби ари цардгенели окрос таотис. Худа шен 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 чемо гогона, шен мемгреби да михвархар.